ორ წელიწადში საარჩევნო სია 76000-ით გაიზარდა. საარჩევნო სიაში 3.621.000 ამომრჩეველია, მათ შორისაა ის პირები, ვისაც რეგისტრაციის მისამართი არ გააჩნიათ. ცესკოს მონაცემებს განსხვავებული შეფასებები მოჰყვა. ამომრჩეველთა სიების დაზუსტების კომისიას ცესკოს მონაცემების სიზუსტეში ეჭვია რეპარება. საარჩევნო პოლიტექნოლოგიების სპეციალისტები კი მიიჩნევენ, რომ შიდა მიგრაცია საზღვარგარეთ წასული თანამოქალაქეებისათვის, საკონსულო აღრიცხვაზე აყვანის წესის გართულება და მოქალაქეთა სხვის საცხოვრებელ სახლებში ჩაწერა სიების სიზუსტეს ეჭქვეშ აყენებს. ცენტრალური საარჩევნო კომისიის ვებგვერდზე გამოქვეყნებულ 2012 წლის საარჩევნო სიაში ის ამომრჩევლებით შევიდნენ, ვინც წინა არჩევნებში რეგისტრაციის არარსებობის გამო მონაწილეობა ვერ მიიღო. ფიზიკური პირის ან ბინის მესაკუთრის განცხადების საფუძველზე რეგისტრაციიდან მოხსნილ 67.222 ამომრჩეველს ამომრჩეველთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიის მიერ გამოვლენილი რეგისტრაციიდან მოხსნილი 111.763 ამომრჩეველი დაემატა და მათმა ჯამმა თითქმის 190.000 შეადგინა. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში აცხადებენ, რომ ამ გზით მათ არჩევნებში მონაწილეობის საშუალება მიეცათ. ამ რაოდენობაში შედიან ის ამომრჩევლები, რომლებიც ფიზიკური პირის ან საცხოვრისის მესაკუთრის განცხადების საფუძველზე მოხსნილი არიან რეგისტრაციიდან, ასევე კარდაკარის შედეგების მიხედვით 111.800-მდე ამომრჩეველი არის გამოვლენილია, რომ რეგისტრაციიდან არის მოხსნილი. ეს ამომრჩევლები მიიღებენ არჩევნებში მონაწილეობას. ამომრჩეველთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიაში ცესკოს წარდგენილი სიით კმაყოფილები არიან და აცხადებენ, რომ მათი შენიშვნები სრულად არის გათვალისწინებული. ჩვენ მუდმივ მონიტორინგს უწევთ უკვე 1 აგვისტოდან ამ სიების მიმდინარეობას, პროცესებს, მასში შესთანცვლილებებს, ამიტომ ის სია, რომელიც ცენტრალურ საარჩევნო კომისიამ გამოაქვეყნა ოლქების და უბნების მიხედვით, სრულად შეესაბამება ჩვენთან არსებულ ამომრჩეველთა ერთიან სიას, უბრალოდ ის არის უკვე კონკრეტულად დაყოფილი ოლქების და უბნების მიხედვით. საარჩევნო პოლიტექნოლოგიების სპეციალისტი კახი კახიშვილი იმ კომპონენტ სასახელებს, რომლებიც სიების სიზუსტეს ეჭქვეშ აყენებს. მოხდა ამომრჩევლების მიწერა სხვადასხვა მისამართებზე, ისე რომ მესაკუთრე მარიცოდა ამის შესახებ და დღესაც არის ეს, რა მიზეზით მოხდა ამ ხალხის ჩაწერა მის მისამართზე კუთვნილ ფარჩი. ამავდროულად ეს არის საზღვარგარეთ მყოფი ჩვენი თანამოქალაქე. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში აცხადებენ, რომ არსებული სია საბოლოო არ არის და საჭიროების შემთხვევაში მასში ცვლილებები შევა.